ახალი მემარჯვენეები მონოპოლიების წინააღმდეგ კამპანიას განაგრძობენ. ფიქრიაში ჩიხრაძე დღეს ჟურნალისტებს შეხვდა ანტიმონოპოლიურ გეგმაზე ესაუბრა. მემარჯვენეების ლიდერის განმარტებით მონოპოლია ბიზნესთან ერთად ქვეყნის დემოკრატიის განვითარებისთვისაც დამღუპველია. ჩიხრაძე მონოპოლიურ მისწრაფებებში ბიძინა ივანიშვილსაც ადანაშაულებს და ამბობს, რომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს მიხეილ სააკაშვილის მონოპოლიის ჩანაცვლება უნდა. Სააკაშვილი არეგუება იმას და მას აქვს სურვილი, რომ შეინარჩუნოს მონოპოლიური მდგომარეობა პოლიტიკაში, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ასევე მონოპოლისტური მიდრეკილებები აღმოაჩნდა მსხვილი კოალიციური გაერთიანების ხელმძღვანელს ბატონ ივანიშვილს და მას სრულად სურს ჩაანაცვლოს სააკაშვილის მონოპოლიური მმართველობა და მისი სახით შეიქმნას ახალი მონოპოლიური მმართველობა უკვე რამდენი წლის განმავლობაში. მერე ამაზე კიდე ეტყობა თავის ტკივილი და ნერვების წყვეტა შემდგომში მოუწევს საქართველოს მოსახლეობას, თუ ეს რეალურად განხორციელდა.